მინდა რომ ხაწერა რომ შევასწავლო ბავშვებს. ამისთვის პირობები არის ცოტა სხვანაირი, თავისებური პირობები უნდა. მაგიდის პრობლემა, საღებავების პრობლემა, კალკები გვინდა, დაფები გვინდა, სპეციალური დაფები, დასაგრუნტი ისინი ხაწერა რომ შეასწავლო ბავშვებს. Та ესეთი რაღაცები. Да, ამის პირობები ჯერჯერობით საერთოდ არ არის. ესეთი პირობები აქვს ბავშვებს, რომ ცოტა არასასიამოვნოა თვითონ ბავშვების ყოფნა, რადგან ბეტონზე არიან ფაქტიურად ბავშვები, ლონიუმირუა დაფარებული, თითქმის არაფერი არა, ჩათვალთ რომ ცელოფანია გადაფარებული. სინესტი არის საშინელი. ჯამთობა თუ შეელახა ჩვენ მომავალთაობას, მაშინ რაღამ ხატრობაზე და რა ხელოვნებაზეა საუბარი. არის პოტენციალი ბავშვებში, რომ სურთ თვითონ არის მონაცემები ბავშვებში ქანდაკების ძერწვის რაღაცა. როცა იქნება ეს ჯგუფი, უფრო მეტი დაინტერესება გამოჩნდება. სასურველია ეს. ამაზეც არანარი ოთახი არაა და არის საშუალება აქ სკოლის შენობას მიემატოს ერთი პატარა ოთახი, რომელიც ნაწილობრივ დააკმაყოფილებს ქანდაკების ჯგუფს. შუა კედლები შელესვის ადგილები, ესე იგი, ბათქაში რამოდენიმე ოთახში ჩამოჩენილია და უკვე სუნდგმარეობაშია კედლები. ძირითადად მაინც ხაზგასმა მინდა გავაკეთო იატაკზე. არის ესე იგი ბეტონზე ვარ გასულ წლებში შარშანწი წერილობით ჩამოვყალიბდი და სკოლის მონტაჟ დაკავშირებით მივმართე რაიონის გამგეობას. რა თქმა უნდა წელი ალბათ განიხილეს, არა მგონია რომ ისა, მაგრამ ალბათ ბიუჯეტში თანხები არ იყო გათვალისწინებული და ამ ჩემს მიმართვას რეაგირება არ მოყოლია. გასულ წლებში და მიმდინარე წელს არ ქონდა ჩვენ საშუალება რომ ყველგან ჩაგვეტერებია რემონტი. ამიტომ მომავალი წლისათვის 2013 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული გვა გარკვეული ნაწილი რომ ჩავატაროთ იქ სარემონტო სამუშაოები. დანარჩენსაც შევისწავლით ჩვენ ადგილზე და როგორც კი ბიუჯეტში გვექნება საშუალება იმის მიხედვით გავაკეთებთ.